მეგობრებო, დღეს მე თქვენ გასწავლით სტილ ბაყაყურს. ბაყაყური არის ცნობილი სტილის ცურვის და ახლა ცურვის კი არა, არის ეგეთი გამოთქმა. ეხლა აქედან მოусვი ბაყაყურიო, გაიგონია? კი არა ასწავლე, ეგ ძალიან ბევრმა იცის, მაგრამ შენ და ბატონმა სანდრომ შენ იცი ბაყაყური? არა. აი ეხლა დააგვედი ბატონ დავითს. და მერე შენც ეგრე გაცურებ ბაყაყურებს. ბატონო დავით, აბა მიდი. აბა შევე. მგონი გავიგე. აი ეს იყო ბაყაყური. მგონი გავიგე. აბა მიდი ბატონ სანდროს მიეხმარე. აბა. თურმე გაიგო. მიდი. მიდი, მიდი, მიდი. ე ყოჩაღ. ო. ყოჩაღ ბატონო სანდრო. შენ რას იტყვი ამის სტილზე? რა, კაი. გამოგაბა. ხო, რამდენი წლისა ხარ? 7. 27 წლისა უკვე ბაყაყურის მოსვმა ისწავლე. ბატონ დავითთან იმხმარე. ა, 8. აა, რვისა ხარ, ხო? დამიამონების 9 ხარ მახსოვს. აჰა. ბატონო დავით. შენ იმედი ოფოფურს და კუშეტკურსას ასწავლი. ამას რო დაამოღამეთ მე წყალქვეშა ლენილს გაჩვენებთ როგორ კეთდება. ნანახი მაქვს.